ხშირად ავდივარ ხოლმე თბილისის ქუჩებში, აღმოვაჩინე რაღაც ახალი დეტალები, ახალი კადრები, იმიტომ რომ თქვა თუ გუშინ გადავიხე, დღეს გამოსულს უკვე ახალი კადრი მქონდა, შეცვლილია გარემო, ემოცია. მირჩევნია ხოლმე, რომ მარტოვია, რომ იმიტომ რომ ყურადღება არ გამეფანტოს. ძირითადად აღებული მაქვს ხოლმე კონცეპტუალური თემატიკა. როგორც ესეთი, რომ აი მაგალითად ყოველდღიურად და იგივე გადავიღო, ეგრე არ მაქვს რაღაც გარკვეული კონკრეტული თემა ხოლმე. საინტერესოა ძველი შენობებიც, სახლებიც, ანუ არქიტექტურაც, იმიტომ რომ ახლა ძირითადად ახლდება ყველაფერი. და ამ განახლებულის ფონზე ეს სიძველე თავის ესთეტიკურ სილამაზეს ქმნის ხოლმე. ხშირია, როცა ფოტო დიდი არაფერი, როგორც ესეთი, ვთქვათ, ხელოვნების ნამუშევარი, მაგრამ იმდენად დიდი ისტორიას ყვება და იმდენად მნიშვნელოვანი არის ხოლმე ეს კადრი, რომ ანუ თავისი ისტორიით შეიძლება ძალიან დიდი რაღაც მოახდინოს. თბილისში ძალიან ბევრი ეთნიკური და რელიგიური უმცირესობა არის ხოლმე. რელიგიური ცენტრებიც საკმაოდ ბევრია. ძალიან მომწონს ამათი დათვალიერება და აღბეჭდვა, ვინაიდან ძალიან განსხვავებულია როგორც არქიტექტურული სტილით, ისე თავისი შინაარსითაც. სიმეტრიებით დაცულია და სიმეტრიების აღწერისთვისაც ყოველთვის მარტივად მეხმარება, რომ აღწერო სიმეტრიები და ჩავსვა ეს სილამაზე, ვთქვათ, რაღაცა გარკვეულ ჩარჩოებში. საკმაოდ განსხვავებული სიტუაცია მდგება ხოლმე, როგორც მრევლის, ისე ვთქვათ, გარემოს მხრივაც. კათოლიკურ ეკლესიაში გადაღების პრობლემა ხშირად არ არის ხოლმე და ანუ არ მიგრძალებენ, რომ ვთქვათ, ეს ფრესკები ან ორნამენტები აღბეჭდა ხოლმე. ხელოვნებასთან შეხვედრა ყოველთვის ჰქონდა, მაგრამ როდესაც სამართალზე ჩავაბარე, მომწია, რომ ამ პროფესიას საერთოდ ჩამოვშორებოდი. მე რაღაცნაირად მინდოდა, რომ ეს დანაკლისი შემეცო, ამიტომ ავარჩიე ფოტოგრაფია, ახლი რომ სამომავლოდ შეიძლება როგორც პროფესიად ისე მექცეს. ჩემთვის ფოტოგრაფია არის მარტივი საშუალება ვეკონტაქტო საზოგადოებას, ადამიანებს სიტყვების გარეშე გამოვხატო ჩემი სათქმელი. არის რაღაცები, რაზეც თავისუფლად ვერ ვსაუბრობ, თუმცა ფოტოგრაფიით შემიძლია, რომ აღწერო ის სათქმელი და მე შემდეგ უკვე გადმოვცე თავისუფლად. პირველი პერსონალური გამოფენა მქონდა კონცეპტუალურ თემატიკაზე. თავდაპირველად ვერ აღიქვა საზოგადოება, მანუ რატო ვთქვა სარეცხი რაშუაში. ჩემთვის ძალიან ლამაზია სარეცხები, მგონია, რომ ოჯახურ ატმოსფეროს და იმ სახლის ატმოსფეროს ყვება, რაც ვთქვა ყველა ჩვენთაგანის სახლში არის და ესე მარტივად გარეთ არ გამოდის, რა იმ ბუნებრიობაზე, რაც ვთქვა ყველას კედლების შიგნით გვაქვს მომწყდეული. მთელი თბილისის მასშტაბით თვაგროვებდი სარეცხის ფოტოებს, მინდოდა, რომ ყოფილიყო ვთქვა ცოტა სიმეტრიულიც, გამოკვეთილიყო ის სილამაზე, რასაც ვთქვათ სარეცხები ამ თავის, ანუ ეს ნაჭრები ამ თავის თოკებზე გამოხატავენ ხოლმე.